გამარჯობა, მე ვარ ანი. პირველ და მეორე კლას დღეს ჩაგიტარებ სახვითი ხელოვნების გაკვეთილს. დღეს დიდი ბედნიერება გვაქვს, იმიტომ რომ სტუდიაში გვყავს ბავშვები. მე გაგაცნობ, ესენი არიან: სალომე, სესილი, ანასტასია და გუგა. თქვენთან ერთად და ბავშვებთან ერთად დღეს დავიწყებთ. სუ თავიდან ვილაპარაკებთ ფერზე, ხაზზე, ფორმაზე და ჩემთან ერთად პატარა მეგობრებიც იმუშავებენ და უფრო კარგად დაინახავთ რა როგორ გავაკეთოთ. დავიწყოთ. გამარჯობათ კიდევ ერთხელ. გამარჯობა. ახლა მე მინდა კითხოთ თქვენ, რისი ხატვა გიყვართ ყველაზე ძალიან? მე მიყვარს კატის გოგონას. გუგას რისი ხატვა უყვარს? დაკუნთული ბიჭის. დაკუნთული ბიჭის, ნუ რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. მოდი ესე გავაკეთოთ. ერთი ნახატი გააკეთეთ თქვენთვის, ერთი ჩემთვის, კარგი? ერთი ჩემთვის, ხო შეიძლება? ანუ მე რასაც ხთოთ, ხო? მე ხა დაგერიგებთ ფურცლებს, ნახეთ. და იმიტომ, რომ ჩვენ კარგად გავიცნოთ კიდე ერთმანეთი, დამხატოთ. თან ზაფხულია, თან მე მინდა რომ დამრჩეს თქვენი ნახატების ახსოვრად. დამხატოთ ხელები, ხე. რა ფერი უყვარს გუგას? შავი. შავი? შე რა ფერი გიყვარს, მითხარი? გუგ, დაიჭირე შავი, არ დაიწყო ხატვა. რა ფერი გიყვარს? ცოტა სწრაფად. თქვენ ამასობაში რა ფერი გიყვარს? შავი მიყვარს. მეც. ნუ ძო ჩავშავდებით, კაცო. ზაფხულია, ნახეთ რამდენი ფერებია, რა შავი შავი. წვანე. აბა რა, წვანეც ბევრნაირია. წვანე. აჰა, ყვითელი. შენც წვანე, აი სხვანაირი წვანე. ეხა ერთი წუთი თუ შეიძლება არ დაიწყოთ ხატვა. აი ამセთი ფურცლი, დადე შენი ხელი. უფრო ზევით, დადე მე ფანქრით შემოვხაზავრო შენ მე. არა, ნახე, დადე ესე. გაშალეთითები. ვიცი. რა არის ესა? აბა რა არის? ხე იქნება, შეხედე. აი ესეთი. ორა. ეხა რას გთხოვ ეცე? აი ეს ხო არის? ეხა ეს გააფერადე, რაფრათაც გინდა და მე აქ უკვე საღებ. ეს გააფერადე, ხო? შეგნით. აბა მომეცი, შენი ხელი ჩხარ. ამას დავდებ. კარგი, დადე აი აქ რო არ შეგიშოს. აბა შენი ლამაზი ხელი. მერე მე ჩემ ხელსაც დავხატავ, ცოტა გააწიე. ესეც, ეს არის შენი ხე. რაფრათაც გინდა გააფერადეღოთ, ფოთლები არ გაუკეთო. მოდი სესილი კუჩქარა. ერთი წუთი, ცოტა შეგაფერადეთ. ეს საყვარელი პატარა ხელი. ოპა პაპა. აბა მანახე, შვენიერი. რა ბუთქუნა გამოვედა, მარა არა, უშოს კარგია. შეგნედან გააფერადე თუ გინდა კონტურში. მოდი აბა. მოდი საყვარელო გაშალე. სანამ გააფერადებთ, თან იცით რა მითხარით, რომ მოგიმზადოთ საღებავი. ორი ფერი აირჩეთ საღებავებიდან. რა ფერი გინდა? თქვენ იცით ფერები? მე კი. ბახშე, ხო იარეთ, გაიარეთ. აბარ მითხარით სამი ძირითადი ფერი რომელია? ყვითელი. ოჩა, ხელი წითელი. კიდე? ლურჯი. ოჩა, გუგა, ეგ არის, მოიცადე. აჰა, წითელი. ყვითელი და ლურჯი, ეს არის სამი ძირითადი ფერი. თქვენ თან აფერადეთ, მიდი თან, თან აფერადე. ეხლა აირჩიეთ კიდე. კი არა. ხო, მიდი, მიდი, შენც ეს სულ გააფერადე საყვარელო. შიგნით რა? საღებავით მე ამ წერტილებს გაუკეთე ფოთლებს. მიდი. ეხლა რა მინდა? აირჩიეთ თითო ფერი. საღებავე. მე ყვითელი და წითელი. ყვითელი და წითელი. გუგას? ყვითელი და ლურჯი. ყვითელი და ლურჯი, წითელი და ყვითელი. ესეთი ლურჯი რო იყოს გუგა, ხო? ხო. მიდი, ცოტა ტემპი ავიღოთ. იცი რა, ცოტა ესე რომ მოვწიო, ხო შეიძლება რა საერთოდ. შე ხო კიდე წითელი და ყვითელი. შე ლურჯი და კიდე რამე ერთი ფერი დაამადე. აი ყვითელი აქ არის. ესე იგი ძირითად სამი ფერი მოვიდა თქვენთან. აბა სესილ და ქალბატონო სალომე. ცოტა ჩქარ. აი ნახე,
სალ მომეცერთეთ ზოთა. აი ნახე როგორ ხნათ. ეს შეგვიძლია ესე დავაწვენოთ. თქვენც შეხედეთ გუგა. ნახე აი ესე დააწვენეთ უგენდა. ანასტასია და უფრო მალე გააფერადებ. ასტელი. ამას ის რო აქ მომდე შეგვიძლია მოაწრო. ეს ყველაფერი თავისუფლად რა შეიძლება მომეცე. აჰა, აი მოაწრე. ოპა. ფერები გოგოებო აირჩიეთ. რა ფერი? იასამნისფერი და მწვანე. იასამნისფერი და მწვანე. ვაი, იასამნისფერი და მწვანე. ოპა, იასამნისფერი რაღაცა. აბა ნახე, ეს ფერი რო იყოს შეიძლება ცოტა მოლურჯო. შენა? სესიო. ვერცხლისფერი და წითელი. რა ფერი? წითელი. ვერცხლისფერი, ოქროსფერი და ბრილიანტისფერი არ გვაქვს. რამე ის? ჰა? წითელი? ყვითელი? კარგი. ვერცხლისფერი. გავითვალისწინებ შემდეგში მექნება. ვეცდები ვერცხლისფერს. ესეც მოყვითალო ოქრა. ვინც გა ჩკჩკჩკრა. იდი, მიდი. ნახე, ერთი წუთი შეხედე. აი ეს, ეს არაუშავს. აი ეს დააწექი პირდაპირ, მიდი. თუ გადახვედი არაუშავს. ეხლა ამისთვის ჩვენ გვჭირდება ფუნჯები და წყალი, ხო? ოპა. ეს თქვენ? მორჩი? კარგი. ბოლომდე გააფერადეთ, ხო? ეხლა ერთი ჩემი ხელი არ დავხატო? მე ცოტა. ერთი წუთი. სესიო, გაიწე ცოტა. მას. მორჩი. რა? ეკუხევით? კიდე? ხო, ესეც უნდა გააფერადო, კი? აი ესე, მიდი დაიჭირე. არის ეს ოჩახ, კარგია. ოჩახ არაუშავს შვენიერი. ეხა ადექი, აიღე, რომელი ფერიც გინდა. ჩაყავე. წყალში ფუნჯი. ცირა, მე მინდა რომ თითით გააკეთო, მაგრამ შეგვიძლია რომ ესე ჩაყო და ესე ჩაყო. ესე დე წამოდი. სულ გარშემო გა, მე შენ სალფეტკსაც მოგცემ, რომ გაიწმინდო, ხო? წითელი შეგვიძლია და ყვითელიც. შემხედე, წყალში აღარ ჩაყო საღებავიანი, არა. დაუდე პირდაპირ ჯერ წყალში, მერე საღებავში. ოჩახ, მიდი, შეგვიძლია ყვითელიც. ამის ჩემი ხელი უნდა დავხატო, ხა რატო, ნახე. ერთი წუთი უცბად გავაკეთებ. უი, ცოტა არ გამოდის, მაგრამ არაუშავს. ბევრი სამკაული რომ იკეთებდი. ეხა რატო გავაკეთე ეს? აი აქ ხომ აქვს ესეთი. ესეთი ხო გვაქვს ტოტი. ტოტი დავარქვათ, აქ შეგვიძლია ჩიტი დავსვათ. აი ესეთი, კარგი. შეგვიძლიათ აი აქ დასვათ ჩიტი. ყველას არ, ყველა მარა, მაგრამ ვისაც ტოტი გამოგივიდეთ, დასვით ჩიტი. დასვე. ა, არიცი როგორ გააკეთო ჩიტი, შემომხედე? მეც არ ვიცი. ეხლა მე ერთი წუთი. აი შეხედე. წვეთი რო აიღო, აი ესეთი. აჰა, ესე გააკეთებთ? აი როგორც მთვარე, როგორც წვეთი, აი ესე გააკეთებ? მიდი. შენ შეგლე ქვემო დასვა. შეხედე, აქ გაუკეთებ თვალს, ნისკარც. კუც და ფეხუცებს. ჩა, ეგარი. ალამაზია, ყოჩო. მიდი. ნახე როგორ აკეთებს, როგორი პატარა ვაშლი კოებია. ყოჩო. აი ახაც შეგიძლია ნახე სამკუთხედად. ოპა, მოდი. მოიცადე დავდგათ აი აქ. აჰა. ვისაც გინდათ გაიწმინდოთ ხელები, მოდი. აჰა. კაი, მომეცი. გაწმენდე. ეხა ხო არ გინდა რომ ფონიც გავაფერადოთ, უკვე ფუნჯით, ხო? კარგი? ვინც მორჩა ზევით წერტილებს? მაშინ ფონი გავაფერადოთ. ვე მე ჩიტი, ეს არის ჩიტი სესილ. ოხრა საყვარელი, შემოვავლებ, ხო? შენც ნახატე ჩიტი, მანახე. მე შემოგივლებ მარტო რომ კარგად გამოჩეს ერთი წუთი. აი მე ბები როგორი დისკარდი აქვს და ეს ფეხები ესეთი საყვარელი მოხილი. წითელი ახლავე მოგიტა. წითელი. მორჩი. მორჩი, მოდი გაიწმინე ხელი. ეს შენ წითელი. აი ნახე გარშემო, გარშემო გაუკეთე კარგი ყველაფერი. აბა
უფ, რა საყვარელი ჩიტია. ეხლა ფუნჯი უნდა მოგცეთ და ფონი გავაკეთეთ. აბა, ჰე, ფუნჯი აირჩიეთ, რომელიც გინდა. ეხლავე ფონს ვაკეთებთ. რა არის ფონი, იცით? ფონი არის თეთრი, ყოჩა, გუგა, ყველაფერი იცი რა. მოდი, ანასტასია, მოდი საყვარელო, გავაკეთე აბა ფონი. ოჩა, გუგა, ყველაფერი გააკეთე. მიდი აბა ხა ფონიც გააკეთე. ფონი ლურჯი არა, ალბათ სხვა ფერი, ნახე? ყვითელი, მიდი რა აქ რო ლურჯი, ესენი აღარ გამოჩდება, კარგი? შენ შეგიძლია შენს ლურჯი. აი ესე. გოგოებო, რა სილამაზე გააკეთეთ? ის რა არის? აჰა. ეხა ფუნჯი აირჩიე, ჩქარ, ჩქარ, ჩქარა. აირჩიე ფუნჯი. და ფონი გააკეთე. ვიცით, ეს უფრო კაი ფუნჯია, იცით. გირჩევ თუ დამეჩა? მე ვერ წამეშალა. რა? ამას მერე დავიბათ, აი მეც რა დასრული ვარ. ვისაც ხატვა უყვარს, ცოტა უნდა დავისვარო, სხვანაირად არ გამოდის, ჩიტი არ გააფერლი. ვაი, რა ჩამოვარდა? წითელს ავიღე. წითელს? აი აქვს წითელი, მიდი. აჰა, ეხა რა საკეთებ, იცი ფონს, რაც თეთრია იმას, კარგი? ამას ქვია ფონი, რაც თეთრია. ესენი ეს წერტილები დატავე, კარგი? მიდი. ცოტა მეტი საღებავი. ვის უნდა დახმარება თუ არავის ფონის გაფერადებაში? უფ, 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 გუგა, რამშვენიერია. მიდი ხა ბოლომდე ესეც გააფერადე. ოჩა, ანასტასია, შეგიძლია თითითაც ცოტა ესე? არ შეგეშინდეს, კარგი? აი ნახეთ რა მაგრა უცბად გაკეთდა, ნახეთ. ხო ადვილია? გუგა, თქვი? რატო გამწვანდა? წყალი, იმიტომ რომ ლურჯი და ყვითელი მერე ჩვენ ამას გავევლით, როცა ერევა ერთმანეთს გამოდის. წვანე გამოდის. წვანე გინდა? ვაი, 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 წვანე, წვანე. გოგოებო, წვანეს ავიღებ. აჰა. ის უნდა დახმარება, ბაჩქარა, გამომიძახეთ და ვაი მე დახმარება. ლურჯი რო შეურიო, იასამის ფერი გამოვა. ვარტისფერ და ლურჯი, ჩქარა, ჩქარა, ერთი წუთი. აი ესე ცოტა ცოტა ბევრი წყალი, ცალი მხარე მაინც რო გავაფერადოთ. აი ესე რო წარმოდგენა ქონდეს. ვაი, რაღაცა შემეშალა და ჩავტოპე. აჰა, მიდი. აი ესე, ოპა. აჰა. აბა, ის უნდა კიდე დახმარება. ესე. ოხ, ეს ჩიტი რა საყვალო წამოსკუპებულა. კარგი, ეხა მიდი ქვემოთ. აბა, ცოტა მეტი წყალი, ხო? შეიძლება დაგეხმარო. აი აქ ცოტა. ან ჭირდება. არა, აი უბრალოდ ამას ამოვალ და მე რომ მოვასწრო მინდა. კარგი. ზევით რა ფერი იქნება? ეხა იქით გააფერადე. ზევით რა ფერია, გოგო? აი აქ. ა? ხო. როჩი მოამოჩო. კარგი. მოდი ცოტა სულცა დაგეხმარებ. აჰა. აჰა, მოდი ცოტას დაგიხ. ა მოიჩატე ახლავე? მაგიდა რომ დავსვარო თანუ. არაფერი, მაგიდა დაისვრება თუ ხელები დაგესვრება, არა, არაუშავს. აბა სხვანაირად ხატვა არ გამოდის. ტანსაც მერც თუ დაგესვრება ადვილად. უი, მე რა ლამაზი გამოვიდა შენი ხე. ნახე, მიდი სკაფერ. ცოტა მეტი წყალი, არ შეგეშინდეს. ცოტა მეტი წყალი. ეხლა მოდი აი ვიწყებთ ვას. 1 2 5-ზე უნდა შეწყვიტოთ რა, იმიტომ რომ კიდე დრო მაქვს, რაღაცისთვის ჭირდება დრო. 1 2 3 4 და 5. ცა, სტოპ, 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 სტოპ. ვინც როგორ? იცი რატო? მე უნდა ვილაპარაკო თქვენ ახატებს. დავდოთ ფუნჯები. აი ეს იაგ დამჩაც. არაჩვეულებრივია. ეხა რატომ მინდა ეს ყველაფერი ნახო? ყველამ დაიჭიროთ თქვენ თქვენი ნახატები. აი ესე. მე რომ ხედავდე ესე. გუგა, დაიჭირე შენ ნახატი ესე, მე რომ აი ესე რომ ხედავდე მე. აბა თქვენც ხალბატონო ესე. აი ნახეთ რა არის. აი დაიჭირე, დაიჭირე. არა, ორი ხელით და ძალიან არაწიო ხარი. ჯამთელობა. აი ეს. რაშია საქმე? სალომეს და
სესილის ნახატი სულ სხვადასხვანაირია, გუგასის სხვანაირია და ანასტასიას სხვანა. ბავშვებო, აი ეს არის ხატვა, ხედავთ. ვისაც როგორ გინდათ, ისე უნდა დახატოთ. არ შეგეშინდათ თავისუფლად და რომ რაღაც აი 10 წუთში შეიძლება შეგვდოთ აი ესეთი პატარა შედევრები. ოთხივე სხვადასხვა და ოთხივე არის არაჩვეულებრივი. ეხლა დაგემშვიდობებით და შემდეგ ჩვენი გაკვეთილი უკვე იქნება ბუნება და ფერი.